მასწავლებლი საერთაშორისო დღე აღნიშნეს ქალაქ ფოთის მეშვიდე საჯარო სკოლაში. მასწავლებმა და პედაგოგებმა წარმოადგინეს ერთობლივი მუსიკალური ნომრები. ქართული ენისა და ლიტერატურის კათედრის ინიციატივით სხვადასხვა კლასმა მიულოცა ჩვენი სკოლის მასწავლებლებს ეს პროფესიული დღესასწაული და უსურვეთ მათ წარმატებები და ხანგრძლივი სიცოცხლე. მე უერთდები ამ მილოცვას და ვისურვებდი, რომ მთელს დედამიწაზე მასწავლებლები, რომლებიც ალბათ ყველაზე, ჩემი აზრით, ყველაზე დიდ საქმეს ემსახურებიან, ყველაზე დიდ საქმეს აკეთებენ, იმსახურებენ პატივისცემას, იმსახურებენ ღირსეულ ცხოვრებას და მე უსურვებდი თითოეულ მათგანს, რომ ყოფილიყოს ასეთი ღირსეული ცხოვრების მატარებელი. ყველა პედაგოგს, ყველა ჩემს კოლეგას ვულოცავ პროფესიულ დღეს, ვისურვებ პროფესიულ წისვას, წარმატებას, ჯანმრთელობას თავის აღსაზრდელებთან ერთად. დღეს ჩვენ სკოლაში საზეიმოდ აღინიშნა ეს დღე და ჩემი კოლეგების ჩათვლით მინდა ყველა მსოფლიო მასწავლებელს, იმიტომ რომ საერთაშორისო დღეა, ყველა მასწავლებელს მინდა მივულოცო ეს დღე. ყველას გილოცავთ მასწავლებელთა პროფესიულ დღეს, გისურვებთ ჯანმრთელობას, მომავალი თაობების დაფთიანებას, ულევი სიხარული და ულევი წარმატება თქვენ, ძირფასო პედაგოგები. ეს ქალაქ ფოთის ნოვემბერ მეშვიდე საჯარო სკოლაში მოსწავლეებმა პედაგოგებს მიულოცეს მათი დღე. ჩვენ ყველანაირად შევძელით ამ დღის გალამაზება, ასევე ვისარგებლებ შემთხვევით და აბსოლუტურად ყველა პედაგოგს ულოცავ ამ დღეს და ვუსურვებ წარმატებას პედაგოგიურ კარიერაში. Thank you.